გმირებმა მე და შენ წავიდეთ აქედან იქ აქაურ გარემოს ღრმა და აქვს იქ სადაც ანიბანი იქ სადაც დირი დარი დურია დინება გინება ინება თავები დაკარგეს გმირებმა მე და შენ წავიდეთ აქედან იქ აქაურ გარემოს ღრმა და აქვს საღამოშვიდობისა პატრიცემულ ტელემაყურებლებო, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად ტელეკომპანია მაესტროს ეთერში. მოკლედ ვადევნებთ თვალს ამ კომისიის მიმდინარეობას, რაც საქართველოს პარლამენტში ხდება და პრინციპში საკუთარ თვალებს არ უჯერებთ, რაც შემდეგ იწერება და რა თქმა უნდა კომენტარებშიც მიდის გარჩევა თუ როგორი ცინიზმით და როგორი ძალიან დიდი გაბოროტებით ლანძღავენ დასცინიან ამ მშობლებს, მშვილდარ ადამიანებს და ერთად ცირკს უწოდებენ ამ ყველაფერს. ანუ სხვის უბედურებაზე აშენებული ბედნიერება, ხო, როგორც ეს ხდებოდა წინა ხელისუფლების შემთხვევაში. რა ვიცი, ამას ელემენტარულად ვერანაირად და არანაირად არ უნდათ რომ გაიგონ თუ როგორ ჭირდება საქართველოს მოსახლეობას თუნდაც ერთი პატარა იგრძნოს რომ რაღაცას განიცდიან, რაღაცაზე ბოდიშს იხდიან, რაღაცაზე ითხოვენ შენდობას, არანაირი მსგავსი არ ხდება და ეს კიდევ უფრო აუარესებს ამ პროცესებს, იმიტომ რომ რეჟიმი და დიქტატურა, რასაც ისინი დღეს ეძახიან დღევანდელ ხელისუფლებას, ხო? რეჟიმი და დიქტატურა შემთხვევაში არ იქნებოდნენ ისინი ტელევიზიებში, არც ერთ სტუდიებში არ იჯდებოდნენ, როგორც ეს დღეს ხდება უკრაინაში, მაგალითად, რეჟიმი და დიქტატურის პირობებში. რა თქმა უნდა, ქუჩაშიც ძალიან ნაკლებად შეიძლებოდა გავლა და რაღაც პროტესტის გამონახვა, თუნდაც მშვიდობიანი ფორმებით. ამასაც ვერ აანალიზებენ და ვერ ხვდებიან, რომ თვითონ მიყავთ ავტოკრატიისკენ, თუ ვინმეს მიყავს დღევანდელი ხელისუფლება ავტოკრატიისკენ, რომ მოუწიოთ რაღაც დემოკრატიული პრინციპების დათმობა, თვითონ არიან ეს ადამიანები, იმიტომ რომ როგორ გითხრათ, აი სუფთა ქართული ფენომენი რაც არის, ხო, ყველას ალბათ ნანახი გექნება ძირითადად თქვენ საზოგადოების უმრავლესობას, ხო, რაც მოხდა ყაზბეგში, როდესაც მკვლელობა მოხდა და ის ოჯახი, რომელიც დამნაშავე იყო, დამნაშავეს ოჯახი როგორ მივიდა და როგორ ითხოვა შენდობა და პატიება დაზარალებულების ოჯახის წევრებისგან და მე მინდა ნახოთ კიდევ ეს კადრები, აი ეს არის სუფთა ქართული ფენომენი და რა ვიცი, ჩემი აზრით საქართველოს მოსახლეობის დიდ უმრავლესობას ზუსტად ესეთი განცდა აქვს ამ ყველაფრის მიმართ, რაც დღეს რო გადავიტანოთ საქართველოს პოლიტიკურ ცხოვრებაში ხდება. ამდენი ნაწამები, ამდენი დაჩაგრული, ამდენი მოკლული ადამიანი, ღირსება აყრილი ადამიანი, როგორ ელოდება თუნდაც ერთ პატარა ნუგეშს და ბოდიშის მოხდას იმ ადამიანებისგან, რომლებზეც მიდის საერთოდ ამ კომისიაზე ლაპარაკი და აბსოლუტურად საწინააღმდეგო მოქმედებებს ხედავთ და საწინააღმდეგო ესე ვთქვათ, გამოძახილს ვადევნებთ თვალს სოციალურ ქსელში. მოდი დავიწყოთ ამაზე საუბარი, ჩემი დღევანდელი სტუმარი ბატონი
გელა ნიკოლაიშვილი იქნება, დიდი მადლობა გელა რომ ხარ ჩემი სტუმარი და შენ პრინციპში მოყოლებული თავიდან მხედველობაში მაქვს კომუნისტური რეჟიმი იმ წლებიდან იბრძვი, რა თქმა უნდა, იმისთვის, რომ ამ ქვეყანაში რაღაც სიმართლის სიტყვა ისმოდეს და სამართლიანობა იყოს და ესე იყოს სააკაშვილის მმართველობის პირობებში ძალიან კარგად მახსოვს ეს ყველაფერი და დღეს რაღაცნაირად აბსოლუტურად შეტრიალებულია ეს ყველაფერი, შეტრიალებულია, იმიტომ რომ იმ მაზოლზე გვაჭერენ ზუსტად ფეხს, რომელიც ჩვენ შეგნებულად თუ შეუგნებლად გაგვეპარა ხელიდან, გაგვიძრა, მხედველობაში მაქვს ახალგაზრდების გარკვეული ნაწილის აღზრდის, ესე ვთქვათ, პირობები და შესაძლებლობები და იმ ლექტორების, რომლებიც მათ ასწავლიან, ესე ვთქვათ, ესეთი ძალიან მზაკრული გეგმები, რომელსაც ვიმკვით ფაქტიურად ჩვენ დღეს და აი შენ უფრო ახლოს ახარ ამ ყველაფერთან, ესე ვთქვათ, სასამართლოსთან, ამ სიტუაციასთან, რომელიც დღეს სასამართლოში ხდება, აი როგორ აღიქვა ამ ყველაფერს შენ და ალბათ ნაფიქრი გექნება ისიც თუ როგორ შეიძლება გამოვიდეს საერთოდ ქვეყანა ამ მდგომარეობიდან და ისე რომ ეს ჩვენი ახალგაზრდების გარკვეული ნაწილიც არ დავკარგოთ და რაღაცნაირად შემოვაბრუნოთ იმ სიკეთისკენ, რასაც მართლა ღირსეული, ესე ვთქვათ, პოლიტიკური ცხოვრება ქვია ჩვენ ქვეყანაში. მოგესალმებით. მართლაც რთულია ახლა ლაპარაკი იმაზე, სამართლებრივი მდგომარეობა, როდესაც ვადარებთ მით უმეტეს წინა ხელისუფლებას ან ხელისუფლებებს, დღევანდელი სიტუაცია როგორია. აი ამას წინათ მე ჩემ კოლეგებთან ვლაპარაკობდი და ზუსტად ისინიც ამბობდნენ, რომ ჩვენ ვართ ის ადამიანები, ადვოკატები, ვისაც შეხება ჰქონდა და აქვს პოლიციასთან, პროკურატურასთან, სასამართლოსთან და აქედან გამომდინარე ჩვენ შეგვიძლია, რა თქმა უნდა, შევადაროთ ეს მდგომარეობა, თუნდაც პოლიციაში იქნება, პროკურატურაში თუ სასამართლოში. რა თქმა უნდა, იდეალური არ არის დღესაც სასამართლო, რა თქმა უნდა, ჩვენი პრეტენზიები დღესაც გვაქვს პროკურატურასთანაც, პოლიციასთანაც და სასამართლოსთანაც, მაგრამ როდესაც არის აქ ლაპარაკი შედარებაზე, რა იყო იმ კომისიის მუშაობაში ვხედავთ ახლა ჩვენ თვალნათლივ, ჩვენ კი უფრო მეტიც დაგვინახავს და კიდევაც გაგვივლია, მაგრამ ხალხი მასობრივად ხედავს, ისმენს, რა ხდებოდა, რომ ეს იყო ცხოვრების წესი, რომ ეს იყო სისტემური დანაშაულები, რომელიც ხდებოდა, იქნებოდა ეს პროკურატურაში, პოლიციაში თუ სასამართლოში. რეალურად, მარტო სტატისტიკას რო თავი დავანებოთ, პატიმართა რაოდენობა, ბრალდებების, გამართლებული ადამიანების რაოდენობა, გირაოს და პატიმრობის შეფარდების რაოდენობა, ამაზე არ არის ლაპარაკი. ლაპარაკი არის ელემენტარულ რაღაცაზე. მაშინ აი სააკაშვილი ამბობდა, ჩვენ ერთი გუნდი ვართ და გულისხმობდა ამ ყველას, როდესაც ლაპარაკი არის, რომ ხელისუფლების დანაწილებისა და კონტროლის მექანიზმი უნდა არსებობდეს. ეს ლაპარაკი არის იმაზე, რომ არ უნდა იყოს აღრეული ერთმანეთში პროკურატურა, პენიტენციური დაწესებულება, პოლიცია და ეს არ უნდა და სასამართლო, ეს არ უნდა იყოს ერთი გუნდი და რა სიტუაცია იყო მაშინ, როდესაც ესე იგი მაგალითისთვის ვიტყვი, მოსამართლესთან მიაქვთ მაგალითად საქმე და რომელსაც ეუბნებიან, რომ აი ის არის აშკარად შეკერილი და მოსამართლე ხა თავის დამზღვევას ცდილობს, რა თქმა უნდა, და ეუბნება პროკურორს, იცი რა, მე ამაში გამამტყუნებელი განაჩენის დადგენა გამიჭირდება და თუ არ მოვიტან დამატებით მტკიცებულებას. ამ იმას რა ქვია, გამომძიებელს თუ პროკურორს დაეზარა იმ სხვა მტკიცებულების მოპოვება, თორე კი არ გაუჭირდება და урეკავს გამომძიებელი იმას პროკურორს, იცი რა, აი ეს ახურებს რა, ეს მოსამართლე თავის თავს უფრთხილდება, მოდი ახლა ეს და რას აკეთებდა პროკურორი? ურეკავდა პენიტენციურ დაწესებულებაში, მიდი ახლა შემოვა ჩემი ორი კაცი, ან შენ თვითონ მან დრო ყავს ეს შენი ისინი ზონდერები, გინდ თანამშრომლები, გინდ პატიმრები, დაამუშავე ერთი ის, ან საკუთარ თავზე,
ან თავისი ვინმეზე ათქმევინე ეს ჩვენ გვჭირდება დამატებითი მტკიცებულება. იქ არ იყო არანაირი შეზღუდვა, რომ ვიღაცა ვერ შევა. აი დღეს მაგალითად თუ წინასწარ ერთი დღით ადრე, დღეს ადვოკატი ნებისმიერ დროს შედის, ხო, დაწესებულებაში, ციხეში. რა ის აქვს მექანიზმი შესulis და წესი პროკურორებს და გამომძიებლებს. თუ ერთი დღით ადრე არ მიიღეს ნებართვა უფროსებისგან და ის ნებართვა არ მიიტანეს ემაში, რა ქვია, თვითონ ციხის პენტენციურ დაწესებულებაში, ისე მათ არავინ არ შეუშვებს იქ და უფრო მეტიც, არავინ არ შეუშვებს და არავინ არ შეახოდრებს პატიმარს ადვოკატის თანდასწრების გარეშე. აი ეს განსხვავება იმიტომ აღარ არის ეს, რომ იქ შეუძლიათ ნებისმიერ დროს და ნებისმიერი საშუალებით რაღაცა დამატებითი მუქარი ცემით, წამებით თუ გაუპატიურებით თუ რა, რომ მოიპოვონ რაიმე მტკიცებულება. ამიტომ არის ეს შეზღუდული. ახლა რა თქმა უნდა დღეს სასამართლოში დღესაც არის ისეთი სიტუაციები, რომელიც ახლა მე ადვოკატი ვარ და კიდევ ვიმეორებ, მეც მაქვს პრეტენზიები გარკვეულ მომენტებში და გარკვეულ საკითხებთან დაკავშირებით სასამართლოსთან, მაგრამ ეს ხო შედარება არ არის, ცადა დედამიწაა, იგივე რო აიღო მაგალითად კერძო საკუთრების უფლებას, რაღაც დღეს ბევრი არის თვითონ ოპოზიციაში, რომელიც მშვენიერ ბიზნესს აწარმოებს. ახლა წარმოგიდგენიათ, რომ ეს ბიზნესი ქონოდათ, მაშინ ესე თავისუფლად, ვისაც ქონდა, ან ზოგი გაიქცა, ზოგმა ნებაყოფლობით ბრჭყალებში გადაუფორმა სახელმწიფოს და ასე შემდეგ. ამიტომ, როდესაც არის ლაპარაკი იმაზე, რომ კი დღეს არის საკმაოდ რთული სიტუაციები ბევრ შემთხვევაში, მაგრამ ჩვენ ხო არ ვამბობთ, რომ დღეს არის იდეალური მდგომარეობა. ჩვენ ვადარებთ რა იყო, რა არის და გვინდა რა თქმა უნდა უკეთესი იყოს. აი ეს არის ჩემი შეფასება დღევანდელი ზოგადი სიტუაციის, როგორც საგამოძიებო, ისე მართლმსაჯულების სისტემაში და აღარაფერს ვამბობ იმაზე, რომ ვერ ნახავთ იმ პრეტენზიას, რომ ან ვინმე აწამეს პენტენციურ დაწესებულებაში, იმას აღარ ვამბობ, რომ თავისთავად უკვე წამებაა, რომ აი ჩურჩულით ლაპარაკსაც კი რო გიკრძალავენ და რადიოც რო ეს არის, რა ქვია, რაღაცა ღვთიური მანანასავით უნდა ის არის, რა ქვია, რაღაცა პრივილეგია როგორც იყო მაშინ, რომ თუ გინდა ჩაგერთო რადიო. ტელევიზორი, რადიო, კომპიუტერი, რა ვიცი, ნებისმიერი ისინი არის ჩვეულებრივი პირობები შექმნილი და ამას თვითონაც არ უარყოფს არც ერთი პატიმარი. და ლაპარაკი აღარ არის წამებებზე და რაღაცა გადაცდომა შეიძლება მოხდეს 1000 ერთხელ, მაგრამ აქ ლაპარაკი არის სისტემაზე, როგორი სისტემა იყო, როგორი სისტემა გვაქვს დღეს, ისე ვიმეორებ, პენტენციურ დაწესებულებაში, პოლიციაში თუ პროკურატურაში და სასამართლოში. აი ეს არის ზოგადად ჩემი შეხედულება. კი, აი ძალიან ბევრი მიფიქრია იმაზე, რაც ნოემბერ-დეკემბერში ხდებოდა საქართველოში და ყველა უყურებდით ამას, რაც ხდებოდა და როგორც ხდებოდა და რა თქმა უნდა, დაჭერილები არიან ადამიანები ამის გამო, თუ არ ვწდები, სადღაც 50 კაცი არის დაჭერილი. ვიზეს დავუშვით მიდის ყოველდღიური პროტესტი, ანუ სინდისის პატიმრებს ეძახის ზოგი, რა ვიცი. უდანაშაულო რეჟიმის ტყვეებს ეძახიან და ასე შემდეგ. მოდი გავარჩიოთ ეს სიტუაცია, თუ შეიძლება. რა იყო საერთოდ ეს დღეები, საერთოდ ეს ნოემბერ-დეკემბრის დღეები, რა იყო საერთოდ? ჩემი აზრით თუ არის საინტერესო, მე ვიტყოდი, რომ ყველაფერს თავი დავანებოთ თავი სახელებს და გვარებს, დავანებოთ თავი და გვერდიდან რომ შევხედოთ მოვლენებს, ხო, დაუშვათ, აი სხვა ქვეყნის მოქალაქის თვალიდან რა ხდებოდა საქართველოში, ხო? რა ვიცი, ძალიან მარტივად არის აქ ყველაფერი, რომ საქართველოში ხდებოდა დამხობა ხელისუფლების, ხო? ცდელობა და დამხობილიყო ხელისუფლება რა. ხო და ამაში მონაწილე ანუ შეტევა მიდიოდა კონკრეტულ სამართალდამცავ სტრუქტურებზე, პოლიციელებზე და შეტევა მიდიოდა პარლამენტის შენობაზე, ხო? ანუ შეტევა მიდიოდა ესე ეგრეთ წოდებული ბჭყალებში გაყალბებული არჩევნების მოტივით, ხო? ანუ შეტევა მიდიოდა სიმართლე რო თქვა და ფაქტი რაც არის, ეს არის იმ
1,300,000 კაცზე, რომელმაც მივიდა და თავისი ვალი მოიხადა და ხმა მიცა კონკრეტულ პოლიტიკურ ძალას. რატომ მიცა, როგორ მიცა, რა შიშები ქონდა და ეს მეორე ცალკე საკითხია, ხო? ამ ყველაფრიდან გამომდინარე მოხდა ეს, რომ გაიყვანეს რაღაც არაოდენობა ადამიანების, რომლებიც შეტევას თუ არ ახორციელებდნენ შტურმზე, ამაზე, ხო? ყოველ შემთხვევაში ამაში იღებდნენ მონაწილეობას, ხო? ხო და რატო უნდათ რომ შეფუთონ ისე რომ ესენი არიან სინდისის პატიმრები და ესე ვთქვათ აი უდანაშაულო ესეთი თეთრი ხელთათმანებით ადამიანები და როგორ შეიძლება მაგათი დაჭერა ესენი არიან სინდისის პატიმრები და ასე შემდეგ და ასე კი ადამიანები როდესაც შეტევას ახორციელებენ აი ამ ყველაფერზე რაც მე ჩამოვთვალე და კონკრეტულად იმ უმრავლესობაზე რაც სასაც დღეს საქართველოს წარმოადგენს ეს როგორ შეიძლება იყოს და უშუალოდ ის რასაც უდანაშაულო ადამიანებს ამ შემთხვევაში ეძახიან კონკრეტულ პირებს. რა თქმა უნდა, ეხა მათ ისიც კი მე არ ვიცი ეხა ყოველ შემთხვევაში ამის განცდა რო კონდეთ, რომ რაღაცა ყოველ შემთხვევაში შეცდომაა ის, რომ კონკრეტულად უმრავლესობის არჩეულ ხელისუფლებას მიდიხარ და ძალით გინდა გადმოგდება, ხო? ყოველ შემთხვევაში შენ თუ არა ამაში იღებ შენ და უნებურად მონაწილეობას ეს რომ არის სისხლის სამართლის საქმე ხო ამას ხო ბევრი მტკიცება არ ჭირდება ხედავთ ჩვენ რაც ხდება ხო ეხლა დაუშვათ სხვა ქვეყნების შემთხვევაში ამ პოლიციელებთან შეტაკების შემთხვევებს როგორ იქცევა პოლიცია რა სიტუაციებია და ასე შემდეგ და კი გასაკვირველია ჩვენ შეიძლება უფრო ფაქიზები ვარ და ძალიან ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან გულისატკენია ეს ყველაფერი რომ ესეთი რაღაცა გადაცდომები თუნდაც ხდება და ძალადობრივი მომენტებიც ხდება და ძალიან ქართველი კაცი ამას ძალიან მძაფრად განიცდის ძალიან მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ეს სიტუაცია რომელიც არის იმის მაგივრად რომ დაუშვათ იმ ახალგაზრდებმა და მე ახლა იმათზე აღარ ამაქვს ლაპარაკი, ვინც ეს ახალგაზრდები წააქეზა, ხო? ჩემი აზრით პირველ რიგში ისინი არიან იმ სკამზე აღმოსაჩენები, სადაც ეს ახალგაზრდები არიან. ყოველ შემთხვევაში ის რომ რაღაცა ამ ყველაფრიდან ანალიზი გააკეთონ და დასკვნები გამოიტანონ, რომ არ შეიძლება შეტევა ეს მოხდა უკვე 90-იან წლებში და მოხდა პუჩის სახით და მოხდა ლეგიტიმური ხელისუფლების ესე ვთქვათ ჩამოგდების სახით რაც მოგვიტანა 90-მა წელმა და ამ ყველაფრის ანალიზი რო გააკეთონ პირიქით იძახიან რომ ესენი არიან გმირები ესენი არიან ის ადამიანები რომლებიც ესე ვთქვათ სინდისის პატიმრები არიან ტყუილეუბრალოდ არიან დაჭერილები აი მოდი გავარჩიოთ ეს სიტუაცია როგორ შეიძლება რომ ეხლა რა მოხდა აი დავიწყოთ 26 ოქტომბრიდან არჩევნებიდან და არჩევნებამდე პერიოდიდან არჩევნებამდე პერიოდში არაერთი გამოკითხვის შედეგად და შემდეგაც ყველამ დაინახა რომ საქართველოს მოსახლეობის 80% ან 70 ან 85 ძალიან დიდი რაოდენობა არის იმისკენ მოწადინებული რომ იყოს ევროსტრუქტურების წევრი ევროპული მიმართულების და აი ამას, როდესაც ხედა რეალურად ესეა და როდესაც ამას ხედავდნენ უცხოელები, ამათ ჩათვალეს, რომ დიახ, რადგანაც ესენი ევროპული მიმართულების არიან და რადგანაც ჩვენ დემოკრატიის შუქურად და ევროპულად მიგვაჩნია სააკაშვილის რეჟიმი, ესე იგი იმათ უნდა გაიმარჯვონ. აი ეს მოლოდინი შეუქმნეს იმათ, მაგრამ იმათ ვერც გაიაზრეს, არც გაიაზრეს და არც ვალდებული არიან ესე ღრმად ჩაიხედონ ჩვენ რო ვიცით საქართველოს მდგომარეობა აქ ცხოვრობენმა იმდენი ხო არ იციან იმათ რასაც ეუბნებიან იმას ესე ზედაპირულად ამუშავებენ და იჯერებენ ის ვერ გაიგეს იმათ ამდენი წლის განმავლობაში რომ ჩვენ იმ დემოკრატიის შუქურას ხალხის უმრავლესობა ეძახის სისხლიან 9 წელს და ეს სისხლიანი 9 წელი ედგათ ხალხს პირდაპირ იმათ რა ქვია აი ესე საფრთხობელად რომ საპირწონეთ რომ თუ არ იქნებიან ესენი იქნებიან ისინი რეალურად და ისინი იმათ ხო თავის ტყავზე გადაიტანეს ამ ჩვენმა საზოგადოებამ ეს ყველაფერი რაც მე ჩამოვთვალე რაც იყო იმ დროს გინა პოლიციაში თუ სასამართლოში და შემდეგ და ეს აქაც კი არ არიან დღეს ამის კმაყოფილები ხო ბოლომდე ზოგი კმაყოფილია მაგრამ
იმისი ეშინიათ, რომ ის არ დაბრუნდეს და ხედავენ, რომ ის დასავლეთი რომ ამბობს ევროპა და ეს არისო ევროპა, მაშინ ესეთი ევროპა არ გვინდა ჩვენ. სისხლიანი 9 წელი მობრუნება არ გვინდა. და იმათ ამიტომ ადვილად დაიჯერეს, რომ აი ეს არჩევნები ამიტომ გაყალბდა, უნდა ყველანაირი ნიშნის მიხედვით უნდა მოეგო ჯამში ოპოზიციას. მაგრამ ნელ-ნელა გავიდა დრო და დაიწყეს თავიდანვე ამათ აყვნენ, რომ ის იყო რა ქვია, გაყალბებული იყო, თუმცა ვერაფერი რეალური, აი ერთეულ შემთხვევებიც კი, ერთეულ შემთხვევები როგორ არ იქნებოდა და შეიძლება ათეულიც, მაგრამ ის გაყალბება, რომელიც ან თუნდაც ძალად ხო ამბობდნენ არა, ძალადობა იყო. ახლა წარმოიდგინეთ იმაზეო რა ქვია, საჯარო მოხელეებზე. ეს საჯარო მოხელეები მაგის შემდეგ გამოდიოდნენ და მარშებს აწყობდნენ და მიტინგებზე თუ მარშების და მიტინგების არ ეშინიათ ამ ადამიანებს. იმისი როგორ შეიძლება შეეშინდეთ, რომ ვიღაცამ შეიძლება რაღაცა მე ვინ შემოუხაზე ის გაიგოს, როცა ამის გაგება შეუძლებელია, ხო? ეს ან მასობრივად ართმევდნენ პირადობის ამ მასობრივად ჩამორთმეულიდან ერთი 10 თუ 20 ცალი მაინც ხო უნდა ემას ეკნათ მოეტანათ. არც ერთი შეიძლება ერთი ან ორი სადღაც ეგეთი ნახეს, მაგრამ თუმცა ერთადერთი შემთხვევა იყო, ხო, რომ ვიღაცა გაიქცა მერე და აქ ვერც იმასქნეს გამოკითხეს, რომ ისაო, რა ქვია, შევდიოდიო რამდენიმე ადგილასო, მეო ვიღაც ქუთაისელი თუ ზესტაფონელი ახალგაზრდა მამაკაცი იყო და მერე გააქცეს და ალაპარაკეს ფაქტიურად ისე, რომ იმიტომ რომ აი ეს მაგალითი ქონოდათ და მერე საფრანგეთში სადღაც გააქციეს თვითონვე. არ ყოფილა ეს მასობრივი ისინი. ან სახალხო დამცველთან მაინც მიემართა ვინმეს, ხო, ერთი პრეცედენტი მაინც ყოფილიყო რა. ამიტომ ეს მასობრივი არეულობა და მასობრივი პროტესტები ამას არ მოყოლია. ერთი თვის განმავლობაში რამდენიმე ათეული კაცი გამოდიოდა, თან თავარი რა არის 800,000 ხმა მიიღო ოპოზიცია. და ადგილების მიხედვით 61 ადგილი. 61 ადგილი არ არის ცოტა, საკმაოდ ბევრია და 800,000 ხმაც საკმაოდ ბევრია. ამ ამორჩევლება იმიტომ ამოირჩიეს, რომ ჩვენი ინტერესები პარლამენტში დაიცავთ და ეხლა ამათი ინფანტილიზმი და ბავშვობა, რომ იცით რა, ჩვენ თუ უმრავლესობაში არ მოვალთ, ეგრე არ გვინდა, არ შევალთ პარლამენტში და რეალურად რა გამოდის, მე დარწმუნებული ვარ, რომ ხო ამბობენ, რომ უფრო მეტი ხმები დაკარგესო არჩევნების შემდეგ ოცნებამ. რეალურად მე დარწმუნებული ვარ, რომ ოპოზიციამ უფრო მეტი ხმა დაკარგა არჩევნების შემდეგ, რაც მიიღეს იმიტომ რომ ჭაობში ტრიალებენ, აი ის რო არის ციყვი ბორბალშიო, აი ეს წინ ვერ მიდიან და ვერ სწავლენ, იმიტომ რომ თავარი ის არის, რომ ამ ხელისუფლებას მოწინააღმდეგე ყავს ბევრი, მაგრამ მომხრე ყავს უფრო მეტი. 300,000-ით 400,000 გინდა 100 კაცით მეტი რო ყავდეს, ხო? კონსტიტუციის მიხედვით ეს არის, რომ თუ მეტი ხმა მიიღე 50 შენ აყალიბებ მთავრობას და ეხლა შენ რო გინდა რომ არა შეცვალო, არა წარმოაჩინე რომ მასობრივი ისახა, ხო საწინააღმდეგოს აჩენენ, რომ არიან რამდენიმე ათეული, გინდაც რამდენიმე ასეული, ეხლა 800,000-დან 1%-იც რო გამოვიდეს, ხო? უკვე 8,000-ია ის 1%, ხო? თუ მე მგონი არა 10%-ია 80,000. და 1%-იც რო გამოდიოდეს 8,000. ხო, აქტიურად, რომელსაც ძალიან არ უნდა და იქ მერე რა ისინი აქვს, ბენეფიტები აქვს და რა დაფინანსება ეს კიდე მეორე ამბავია, ხო? მაგასაც თავი დავნებო, თუნდაც გულწრფელად გამოდიოდეს. რა მერე ჩვენი გამარჯვება არის, რომ ყოველ დღე კეტავთ რუსთაველს. ახლა თუ პოლიტიკოსები ამაზე წინ ვერ მიდიან, რომ ჩვენი გამარჯვება 150 დღე რუსთაველს კეტავთო და კიდე 250 დღე და 450 დღე გადაკეტავენ და როგორ ვიმარჯვებთ, ამდენი გამარჯვება მოვიპოვოთ და ამასობაში ახალი არჩევნებიც მოვა და დაინიშნება და მე ისიც შეიძლება დაიბრალონ, ჩვენ რომ მოვითხოვდით, იმიტომ დაინიშნაო არა ვადამდელი, არამედ ვადიანი არჩევნები როცა დაინიშნა. ნუ მაშინ ესენი რა თქმა უნდა, არა და ეხლა როგორ აქვს ჩეტოპილი, წარმოიდგინეთ ეხლა რომ მაგათ მიიღონ მონაწილეობა და მაგეთკენ მიდის სხვათა შორის ადგილობრივ არჩევნებში, ხო ეს სრული გაფარჩაკება იქნება, ხო, მაგათი. არა და უნდათ, იმიტომ რომ ხმებს მიიღებენ ჯერ კიდევ აქვს რა. სად ის რომ ვიღაცა ქუჩიდან ქუჩაში მდგარი ადამიანი ხვდება, თუნდაც ვიღაც უცხოელს გინდა უცხოეთში გინდა და სად პარლამენტის წევრი, ანუ ხელისუფლების წევრი ხვდება. ის პარლამენტის წევრი მიუხედავად იმისა, რომ ოპოზიციაშია, ხელისუფლების წევრია მაინც, ხელისუფლებას წარმოადგენს და ამიტომ ამ მასობრიობას იმიტომ ვერ აძლევენ ისინი, რომ ელემენტარულად ვერ გაიგეს, რომ
ხელისუფლება იცვლება მხოლოდ უმრავლესობით და არა ისე რომ ხალხი ააგდო ეს რაღაცა ისინი რა ქვია ანტირუსული ისტერია შექმნა რუსოფობია და აი ჯერ წარმოიდგინეთ ხა რუსოს როცა ის იყო საამულო ომი იყო მაშინაც კი არ ეძახდნენ ერთმანეთს შე გერმანელო და შე რუსო ეს ქსენოფობიური ეძახდნენ შე ფაშისტი ხარ ყველა სალანძღავია შენ კომუნისტი ხარ ესე ეძახდნენ და აქ წარიმასქნეს რა ქვია ეს სიტყვა რუსო და ამას პირდაპირ მთელი ერთლანძღაველი მე რა შენი მტერია თუ მოყარია ისინი სტრები იყვნენ ხო გერმანელები და საბჭოთა კავშირის ხალხი მაგრამ არ ეძახდნენ პირიქით სტალინის ჭკუა იმაში იყო რომ ეს გერმანელ ხალხთან ჩვენ არაფერი არ გვაქვს სადავოს ფაშისტებთან გვაქვს იმას ვებრძვით ხო და აი ეს ისტერია ხო ის არის სანამ აი რაღაცა აგორებულია და აი ამით იქნებ როგორმე შევვარდეთ პარლამენტში და ეს თავში აქვს ჩაჭედილი რომ პარლამენტში შევარდნა ნიშნავს ხელისუფლების შეცვლას და რეალურად ესე არ არის ეს უნდა ჩვენი ხალხი გაცილებით მეტად გაიზარდა ვიდრე პოლიტიკური პარტიები იმიტომ რომ ხალხმა დაინახა რა რომ ეს ყველაფერი არის მხოლოდ ემოციებზე დამყარებული რაციონალურად ხალხი უფრო აზროვნებს და ემოციურად პოლიტიკური პარტიები უფრო აზროვნებენ არა და პირიქით უნდა იყოს და რეალურად როცა ეუბნები რომ კაია ხო ეს პრორუსული მთავრობა აი პრორუსულს რო ეძახებ თქვა შენ ხარ ხელისუფლებაში რას მოიმოქმედებ რუსეთის წინააღმდეგ თან იმასაც იმის თქმაც არ უნდათ რომ ისეთ რაღაცას მოიმოქმედებ რომ ის შემოვარდეს და ბომბები დამიშინოს ხო მაგასაც ვერ ამბობენ ხო აი ჯერ მოვიდე ხელისუფლებაში და მერე გეტყვი იმას კი არ ამბობენ რომ აი ამაზე უკეთესად ამას გავაკეთებ იმას გავაკეთებ რეალურად მესმის კი ამბობენ ახლა იმასე პოლიტიკას და რუსეთთან მიმართებაში ვერაფერს ამბობენ ამბობენ რომ თქვა სასამართლოს გავაუმჯობესებთ იმით რომ ნაფიცი მსაჯულების სასამართლოს შემოვა კი ბატონო არის ეს ერთი გზა ჯერთი ნაფიცი მსაჯულების სასამართლო არსებობს და სრულად ვერ შემოიღებ ძალიანაც რო გინდოდეს ელემენტარული რესურსი არ არსებობს ახლა მე მაინც ვიცი და ყველა ადვოკატმა რომ როგორი იმ 12 კაცის არჩევა იწყება 100 კაციდან იმ 100-დან უმრავლესობას არ უნდა ზოგს უნდა ეხვეწო ზოგს უნდა დაავალო არა და იმათ უფლება აქვთ რომ არ მიიღონ მონაწილეობა რაღაცა მიზეზებს გამოძებდნენ ერთ 3 თვე მარტო იმ 12 კაცის შერჩევა სჭირდება ხოლმე და პლუს 2 სათადარიგო მსაჯულის და ვერე იქაც გარანტია სად არის რომ თუ მოსამართლეებზე შეიძლება ზემოქმედება რატო არ შეიძლება იმ პიროვნებს რიგით ადამიანებზე ზემოქმედება ეგეც არ არის ისეთი რეცეპტი და ისეთი წამალი რომ არ იქა ეს 100%-იანი შველოდეს რაღაცას მაგრამ კი ბატონო შეიძლება ამ მიმართულებით კიდე რაღაცა თქვა მაგრამ ეს რომ იმას ქნა გაიტანო უნდა იყო პარლამენტში უნდა მიიღო მონაწილეობა კანონების შექმნაში და ახლა ქუჩიდან იძახო რომ მომეცით მე ძალაუფლება იმიტომ რომ მე ესე აღვიქვი რომ მე უფრო მეტი მივიღე მაგრამ ამას ვერ ვამტკიცებ ეს არის ბავშვობა და თანდათანობით მე ვფიქრობ რომ თვითონაც მოვლენ აზზე რომ რაც უფრო ღრმად შედიან უფრო მეტად იძირებიან ჭაობში არა ეს ყველაზე მთავარი ის არის რომ აქ ესენი პრინციპში თავის და უნებურად არ ვიცი როგორ შეიძლება დავარქვა NGO-ებზე არიან ჩამოკიდებულები. გესმის, აი რაც NGO-ების ამოძირკვის პროცესი წავიდა, ხო? იმიტომ მიდის რომ მაგათ არგუმენტებიც აღარ აქვს, გესმის და აი დებატებშიც ვერ შემოდიან, იძახიან რატომ და აი იმიტომ, გესმის, არა აქვს, იმიტომ რომ ესენი რომ პარლამენტში შევიდნენ, არ უნდათ NGO-ებს. NGO-ებს რო არ უნდათ, ესე იგი ესენი გაუფასურებულები არიან, ფული უფულოდ რჩებიან, ყველაფროდ რჩებიან და აქციებზე ემეტო ვეჩნდებიან. მაგიტო ანუ ეს თავიდან ბოლომდე მიდის NGO-ებისთვის ბრძოლა. აი ახლა NGO-ების სიკეთეებისთვის ბრძოლა მიდის და არა ისა რა. აი ახლა ხო ამბობენ და თან ამით ბოდიში გელად აი რო უკვირდებით ხო ამ სიტუაციას თვითონ მიყავთ ეს ძალიან ცუდია ქვეყნისთვის. ძალიან ცუდია, იმიტომ რომ თვითონ მიყავთ ქვეყანა აი რომ ბოლომდე აჭერინებენ ვინტებს რა ავტოკრატიისკენ მიყავთ ქვეყანა სხვა გამოსავალს არ უტოვებენ რა და ეს ხომ საბოლოო ჯამში თვითონაც ჩვენს და ყველას აზარალებს რა ხვალ ზეგ მაზეგ ყველას აზარალებს ეს მიღებული კანონები ხო ეს მოჭერილი ვინტები რა ნუ აჭერინებთ ამ ვინტებს თქვენ რო დემოკრატიაში არ ცხოვრობდეთ დღეს ხო და აი ამ თავისუფლებაში აი ესე თავისუფლად ვერ ივლიდით ქუჩაში ვერ დაждდებოდით ეთერებში შეგეშინდებოდათ სახში მისვლა ყველაფერი შეიგინებოდით კი არა ელემენტარულ რა ვიცი
შეიძლება ტელეფონებიდან მოგეხსნათ ბატარეიკები და გადაგეგდოთ, რომ თქვენთან არ მოსულიყვნენ. ხო, ეს არის დიქტატურისკენ გზა, ეს არის და ამას თქვენ უწყობთ ხელს. რომ აქეთ წავიდეს, თორე 3 წლის წინ ხო მსგავსი არაფერი არ იყო. არ იყო შეტევა პარლამენტზე, არ იყო ჩვეულებრივი შეიძლება იყო კი ან ზღვა გინება ეს დემოკრატიის შემცველი პროცესია და ის მოთმინების უნარიც, რასაც დღეს საზოგადოება ავლენს, ისიც კი დემოკრატიის შემცველი პროცესია. მაგრამ გინდათ რომ ეს ყველაფერი აღარ იყოს? აი აქეთკენ მიდის საქმე რა. აი უნდა მეთქვა, ეხლა ხო ამბობენ რომ თქვენ იღებთ ანტიდემოკრატიულ კანონებს და აი რუსული კანონი. უყურეთ, ამბობს ესა რა ქვია, აქამდე არ ყოფილა აკრძალული ნიღბებით აქციებზე გამოსვლა. აქამდე არ ყოფილა აკრძალული პიროტექნიკის აკრძალვა აქციებზე. ხო და იმიტომ არ ყოფილა აკრძალული, რომ საჭიროება არ იყო. კი ბატონო. არავინ გამოსულა ნიღბები და არავის დაუმტვრევია ვიდეოკამერები და ვიდეო თვალის ისინი და პიროტექნიკა არავის არ უსწრია პოლიციელებისთვის. ხო და თავისთავად ცხადია სახელმწიფოს როცა სახელმწიფოს უბიძგებ რომ იმან თავი დაიცვას. ის ხო არ არის ვიღაცა თამაში ხო არ არის არა რომ და თან მით უმეტეს ბევრ ქვეყანაშია უმრავლეს ქვეყნებში რომ ნიღბით არ შეიძლება სახე დაიფარო და რაც გინდა იმის გაკეთების საშუალება ქონდეს იმ არეულობის დროს და მერე იმას კენა დაიმალო და ვეღარ გიპოვონ და იგივე პიროტექნიკის დროს და მით უმეტეს ახლა როდესაც შენ ამას ამწავებ მაქსიმალურად ამწავებს ქმედება იწოს უკუქმედებას ხო თავისთავად ცხადია აქედან გამომდინარე შენ აი რასაც შენ ამბობ რომ აიძულებ ამათ რომ ძალაუნებურად მიიღონ ისეთი თავდაცვითი კანონები იგივე NGO-ებთან არ ყოფილა აქამდე რომ მოეთხოვათ ანგარიში არ ყოფილა აქამდე იმიტომ რომ აქამდე არ გამოჩენილა და არ ყოფილა ესე მასობრივად რომ NGO-ების მიერ მიღებული ფული მოხმარებოდეს რევოლუციურ პროცესებს გამოჩნდა ახლა რომ აგერ დაფინანსებები მიდის იქითკენ რომ რაც შეიძლება მეტი არეულობა მოაწყოს მაიდანი ახსენებენ ახლა ეს მაიდანი რო დამღუპველი იყო უკრაინისთვის ხო გამოჩნდა რატომღაც ჩვენთან ამ მაიდანის მოწყობა უკავშირებენ რაღაცა წარმატებას და რაღაცა მოლოდინს რომ არის აქ კარგი რამე იქნება თუ მაიდანი იყო ჩვენთან როცა იყო 91-12 წლების გადატრიალება რაც შენ ახსენე და აქ სადამდე მიიყო ეს არის მაიდანი სხვა კი არაფერი მაიდანის გაგრძელება არის შეიარაღებული დაპირისპირება და რა ვიცი ახლა ჩვენი იმაზე შეცდომებზე თუ ვერ ვსწავლობ ჭკუას ხვის შეცდომებზე მაინც უკრაინის შეცდომებზე მაინც ვისწავლოთ ახლა რანაირად შეიძლება გინდოდეს ის რომ არა მე არ მინდა თან ამბობენ სიტყვით ამბობენ არ მინდა სისხლისღვრა მაგრამ საქმით ყველანაირად მიყავთ იქითკენ რომ იყოს სისხლისღვრა და რაც უფრო მეტად მიუახლოვდებიან და რაც უფრო მეტად აი ეს ისა რა ქვია მსხვერპლის მოთხოვნა ხო როგორია ამათვის რომ ერთი ვერ მიაღწიეს იმას რომ ვიღაცა მომკვდარიყო ის კი არა თვალი დაეკარგა იმასაც ვერ მიაღწიეს იმის შემდეგ რაც მაშინ 20 ივნის მოხდა ხო და ამისკენ მიდრეკილება და ამისკენ ცდელობა მე ამას რატო ამბობ იცით რომ ამას ხო მარტო ჩვენ არ ხედავთ ამას ხალხი უყურებს და თან იძახიან რომ აი ამას პროპაგანდაა ამათ ხელისუფლების და იმიტოა რომ ხალხი ჩვენ მხარეს არ არის და პროპაგანდა კი არ არის პროპაგანდისტული ტელევიზიები თუ არსებობს ეს არის ოპოზიციური ტელევიზიები ხო ვერ გააჭაჭანებ იქ საწინააღმდეგო კი მაგრამ რამდენია სამთავრობო ტელევიზია 2-3-ია პროპაგანდისტული რა ქვია ანტისამთავრობო ტელევიზია არის რა ვიცი მე მგონი 10 და მეტი იმიტომ რომ აქ თუ ჩავთვლით რეგიონულ ტელევიზიებსაც ხო და არავინ არ უსულს შენ თქმის არ იყოს აქ როგორ შეიძლება დიქტატურის პირობებში მედია იყოს დაპყრობილი ოპოზიციის მიერ რა თქმა უნდა ისინი აკონტროლებენ უმრავლეს მედიებს და აქ 1 და 2 თუ გამოჩნდება კი პროფსახელისუფლებო არის და არც არ ყოფენ 1-2 ტელევიზია იმას აი რატო არის ეს რა თქმა უნდა თუ ის არ იქნება ესეც არ იქნება უფრო გაშუალედებდა და უფრო ნეიტრალური ტელევიზიები იქნებიან რა თქმა უნდა ტელევიზია და მედია ზოგადად უნდა იყოს ოპოზიციური ოპონენტური რეჟიმში ოპონირების რეჟიმში მაგრამ არა ისე რომ მტრული და შენი სახელმწიფოს წინააღმდეგ იგივე ახლა როცა ლაპარაკობენ რომ აი ვიზა ლიბერალიზაციის შეზღუდვა უნდა ხელისუფლებას თურმე შეზღუდვა კი არა აკრძალვა ვიზა თავისუფალი მოგზაურობის ევროპაში და ამას ცდილობს თურმე ხელისუფლება და თურმე ხელისუფლება იმდენად სულელია რომ ეს თავის წინააღმდეგ გააკეთოს ხო და
თავის დროზე გააკეთა და ეხლა უნდა რომ აღარ იყოს ისევ თავის წინააღმდეგ, ხო და ეხლა ამას ხო ხალხი ხედავს არა, ვინ ცდილობს ამას რომ არ იყოს. ხო და ელემენტ ვიზე თამაშობენ, აი გამაგებინე რა. ალბათ ხალხი გონიათ რაღაცა ბრბო, ალბათ რომ რასაც ჩასძახებ იმას ამოსახ. და ეგეთი არა, ელემენტარულად ხო შეიძლება დაფიქრდეს ადამიანი, რომ აი ხო არანაირი ფაქტი არ დაუდიათ, ხო ამ არჩევნებთან დაკავშირებით რა. და მე რასაც ვაპროტესტებ, იქნებ არასწორს ვაპროტესტებ, ხო? აი მე რომ მომეგო არჩევნები და 1,200,000 ხმა ამეღო. და ვიღაცას ქუჩიდან ისე რომ ეცადოს დრო დამამხოს. შენ რას უზაუდი? თავისთავად აფა. შენ რას უზაუდი? გამაგებინე რა. როგორ გაცხო მოიგერიებდი ამ სიტუაციას? შენ კი ვიცი და სააკაშვილის და ნაციონალური მოძრაობის შემთხვევაში რასაც უშვებოდი და ქუჩას და საერთოდ საპროტესტო აქციას მართლა რომ ძალადობის გარეშე იყო ყველა საპროტესტო აქცია, ვიცით რასაც უშვებოდით, მაგრამ ერთი წუთით წარმოიდგინეთ რომ თქვენ მოიგეთ და გამხობთ ქუჩა. რას უზავდით? აი ესე ადგებოდით და მიცემდით ხელისუფლებას, ან რიგარეში არჩევნებს დანიშნავდით? რომ სანამ არ მოიგე, ნიშნავ. აი ამას ამ უაზრობა იმას ქარცეცხში ვართ რა, გაუთვითცნობიერებელი, გაუანალიზებელი რუსოს ძახილში, რომ აი რუსეთში მიგვატრევეთ. ეს კიდე ცალკე რაღაც აშინელი ფრაზაა, რუსეთში გადავიდა 20 საუკუნე, ხო? გადავიდა მე-19 საუკუნე. ძლივს გავთავისუფლდით რუსეთიდან. ეხა არის მხოლოდ ინტერესები რა. რა ინტერესებიც გექნება და ყველაზე მნიშვნელოვანი იმ ეკონომიურ შეთანხმებებსაც დადებს, იმ პოლიტიკურ შეთანხმებებსაც დადებს და ხო არავინ არ შემოდის იმით, ხო? ეხა ყოველ შემთხვევაში ეგერ 2008 წელს იყო ომი, თავისუფლად შეეძლო რომ შემოსულიყო თბილისში, ხო? არ შემოვიდა, წავიდა და დადგა იქ და იქიდან გააკეთა ის ბადე და შეძლების დაგვარად სადაც დასაყრდენი ქონდა იქ გაჩერდა. სადაც დასაყრდენი ქონდა იქ გაჩერდა და რა ვიცი ესე მარტივად როგორ შეიძლება ადამიანები წამოეგონ აი ესეთ რაღაც აი მე ვიტყოდი ძალიან აი რა ვიცი რა აი გაუფასურებულ ტყუილს რა აი გაწყალებულ ტყუილს რა რომელიც უკვე საუკუნეების განმავლობაში იმიტომაც არიან უმცირესობაში მაგას ვამბობ სწორედ რომ ხალხის უმრავლესობა კარგად ხედავს ყველაფერს ახლა აი უბრალო გლეხი სოფელში რო ცხოვრობს ხო იმანაც კი იცის რომ ყველა პარტიას და ყველა პოლიტიკოს თავისი საკუთარი ინტერესები აქვს წინა პლანზე წამოწეული და ხელისუფლებაში მოსასვლელად იბრძვის ყველანაირი მეთოდებით მაგრამ ქვეყნისთვის აი როცა ეკითხებიან აი მოდი თქვათ შენ დაგიჯერე და მოხვედი ხელისუფლებაში წეღანაც ვამბობდი რას შემიცვლი ეს არა რომ 1000 ლარიან პენსიას გაგიხდი როგორ აი ხო ევროპაში მინდა წასვლა და აი რას იზავ იმ ევროპაში რო გინდა წასვლა და როგორ გიღებს ის ევროპა რა შემთხვევაში გიღებს ყველაფერი შეასრულო თუნდაც ის რომ თქვათ აქ შეიზღუდა ეს LGBT პროპაგანდა არასამთავრობო ორგანიზაციების კონტროლი გაძლიერდა ესე იგი თუ ეს ყველაფერი რუსულია მაშინ რუსული ყოფილა ამერიკის პრეზიდენტის პოლიტიკაც ხო ამ მიმართულებით ხო ესე გამოდის და თუ შენ ქვეყანა რატო აზერბაიჯანს ვერ უბედავენ წარმოიდგინეთ აზერბაიჯანში ეხლა 2-3 დღის წინ თუ 1 კვირის წინ კაია კალასი იყო ჩასული თავის აჩვენეს რომ აქეთ 3-4 კაია კალასისთან მყოფი იჭდა იქით ალიევი და კიდე რამდენიმე 3-4 კაცი და ისე დიდ ამბებს უმღეროდა რომ აი თქვენ ახართ ჩვენი დემოკრატიის ისინი რა ქვია ამაში სამხრეთ კავკასიაში ჩვენი პარტნიორები და თქვენ რო არ იყო და ჩვენ ძალიან გვჭირდებით და იმ წუთში სულ დაივიწყა ის რომ ამალიევთან არც არასამთავრობო ორგანიზაციებია, არც ოპოზიციური ტელევიზიებია, არც LGBT ისინი დროშების ფრიალი და არც არაფერი. არის ტიპიური თუ არის ერთპარტიული დიქტატურა არის იქ, მაგრამ იმათ აი ესე ფარისევლურად ის ჭირდებათ და იმასთან ესე არიან. ჩვენთან ჯერჯერობით იმედი აქვთ რომ რაღაცას მაინც მიაღწევენ და გვიტევენ. როცა ამაზე ხელს ჩაიქნევენ, არ ვიცი, მე ახლა ალბათ აი შეეგუებიან იმას, რომ ჩვენთან რა თქმა უნდა დემოკრატია უნდა იყოს და იმაზეც აზერბაიჯანზეც და სომხეთზეც და უკრაინაზე და მოლდოვაზეც
გაცილებით მეტი დემოკრატიაა და გაცილებით მეტი ისინი არასამთავრობოც და მედია საშუალებაც ოპოზიციური და თუ ამას არ დაინახავენ და თუ მაინც და მაინც აი ხო მოვისმინეთ ჩვენ ახლა ამ ბოლო დღეებში იმის უილსონის თანაშემწეს რო დაურეკეს იმ პრანკერებმა კი ბატონო. აი იქაც ხო არის ჯერ კიდევ აქვთ იმათ რომ აი მაიდანი იქნებ გამოვიდეს ეს ახსენეს იქ ხო და აი ამისკენ მიდიან ესენიც იმედს აძლევენ რომ არა დაგვიჭირეთ ხარი დაასანქცირეთ ეს ჩვენ კიდე გვაქვს აი შემოდგომაზე გუშინის გამოვიდა სალომე სამადაშვილი და იქ წავიკითხე Facebook-ზე რომ აი თუ არაფერი შეიცვალა და ამ წლის ბოლომდე ამ წლის ბოლოს ნახე რა საშინელ მდგომარეობაში ჩავარდება ეს ხელისუფლება და ისევ როგორც იმას ამბობდნენ რომ ეკონომიკურად დაეცემა და დაინგრევა და პირველ კვარტალში და ნუ გავიდა პირველი კვარტალი მეორე კვარტალი შუა თითქმის და განგრევის არაფერი ეტყობა ხო და ესენიც ხო უკვე აი ეს ჰაერში ხაიაზე რო ისვრიან ამ სიტყვებს რო იტყვიან და ჰაერში ისვრიან ესეც ხო ილექება ხალხის ცნობიერებაში არა და ხედავენ რომ ერთი ტყუილი 2-3 არასწორი პროგნოზი 1 მეორე მესამე და იმიტომ აღარ აქვს ნდობა ბუნებრივია ამ ხელისუფლების ამ ოპოზიციის მიმართ და რეალურადაც თუ მაგათ არ შეცვალეს რაღაცა თავის ტაკ მე არ ვიცი ახლა ამ ოპოზიციას საერთოდ რა ეშველება მე ვფიქრობ რომ ამათ პერსპექტივაც არ აქვს ძველ სახეებს და ახალი ვინც უნდა გამოვიდეს და რეალური ოპოზიცია უნდა იყოს რეალური რაღაცა უნდა შესთავაზოს ოპონირების რეჟიმში ამ ხალხს ასეთ შემთხვევაში შეიძლება ჰქონდეს პერსპექტივა თორემ ერთპარტიული არც პარლამენტი და არც სისტემა რა თქმა უნდა არც მე მომწონს და არც შენ მოგწონს და რო არ მოგწონდა კომუნისტების დროიდან იმიტომ ვებრძოდით ამ ყველაფერს ხო და თვითონ ქმნიან ესეთ სიტუაციას რომ რაც უარესია მით უკეთესია აი ეს ლოზუნგი აქვს და არ უნდა ამ ხალხს უარესი იმიტომ რომ არა აქვს უარესით უკეთესის მოპოვების იმედი სხვათა შორის გვარამი ამბობს გაუკეთებია ესეთი დაუწერია რომ კარგად დავიწყებულ ძველს უნდა დაუბრუნდეთ. უნდა დავამხოთ. კარგად დავიწყებულ ძველში უნდა დაუბრუნდეთო რა. 90 თავის კოში პროკურორი რო იყო, იმ წლებს შეღაღადის და შედატრის რა. არ ვიცი რა, ყოველ შემთხვევაში როგორ წარმოგიდგენია გელა საერთოდ პოლიტიკური პროცესების განვითარება, ეხლა შემყურე ამ კომისიას, რა კომისიას მუშაობს და პრინციპში პოლიტიკური პროცესებს უნდა გაეთიშოს ეს ძალა რა. ეს საშინელი ძალა, ეს რაღაცნაირად თუ არ გაეთიშა პოლიტიკურ პროცესებს, ხო, აქ იგივე პოლიტიკურ წრეში ვიტრიალებთ, ხო? ყოველ არჩევნებზე იქნება ეს ამის თუ არა ეს არა ეს არ ეს როგორ შეიძლება დამთავრდეს და თუ გაქვს იმედი იმისი რომ დაუშვათ რაც დაიწყო ხელისუფლებამ ის რომ ეს საშინელი ძალა ტერორისტული ძალა ჩამოაშორეს და წამებელი ძალა და რა ვიცი ომის წამგები ძალა და ყველაფერი ჩამოაშოროს ხელისუფლებას რავი როგორ წარმოგიდგენია მე გონია რომ ესე ხელოვნურად მაინც არ არის მოსალოდნელი რომ აი ეს ხელოვნური ჩამოშორება კი იქ მისა თავის გუნდით რაღაც შეიძლება მაგრამ აი ვინც განაცებულია და ვინც ვერ ხედავს იმას სხვა გზას ისინი არიან საშიშები ისინი უკვე ვინც აი გამოცდილი ყავს ხალხ ხელისუფლებაში ისინი საშიშები მე ვფიქრობ არ არიან თავარი ის არის რომ მე ვფიქრობ მაინც უშედარებით ოპტიმისტურად უყურებ ამ მომავალს იმიტომ რომ არა იმიტომ რომ ესენი ჩამოცილდებიან თუ რა მე ვფიქრობ რომ რეალურად აი ხვალაც რო ჩატარდეს არჩევნები სხვა შორის უკითხავთ იმ სალომესთან რო შეკრებილან იმ უცხოეთის წელჩებს აი ხვალაც რო ჩატარდეს არჩევნები მზად ხართო აი როგორ წარმოგიდგენიათ ხვალაც რო ჩატარდეს არჩევნები რა თქმა უნდა წააგებენ და რა თქმა უნდა ისე ვიყურებენ რომ გაგვიყალბესო ახლა სანამ მე არ მოვიგებ მანამდე არ ვაღიარებ არჩევნებს ხო მაგრამ ეგეც ხო ძალიან ცუდია ქვეყნისთვის რა მე რამდენად უნდა მოხდეს ეგ ამბავი რა ვეღარ ვითარდებით რა ამიტომ ახლა არჩევნები თუ არ გაიწიან გაწიეს ხო კი შეიძლება წააგონ მაგრამ ქვეყანა ერთად ვეღარ ვითარდება ახალი პოლიტიკური ძალები აი ეს არის და ის ძველი სახეები კი ბატონო თუნდაც ფორმალურად იყვნენ მაგრამ შანსი იმათ არ გააჩნიათ რომ რაღაცა
100,000 ხმაზე მეტი მიიღო, 100,000-იც ძალიან ბევრია და ეგ ბარიერის გადალახვასიც გაუჭირდებათ მაგას, მაგრამ 100,000 ხმაზე მეტი მე არ ამგონია რომ მისცენ აი იმ ძველ ხელისუფლების სახეებს, რომლებიც იყვნენ უკვე ხელისუფლებაში. არის ბევრი, რომელიც მართალია იმათ იდეოლოგიას იზიარებს, მაგრამ იმათი ხსნა ეხლა არის ცალკე გამოყოფის. ეხლა ის რო იყო თავისუფლების მოედანი, ესეთი ორგანიზაცია შექმნეს, თუ დააკვირდით, იმაში შედიოდა ლელოში თუ არ ვცდები და გამოვიდნენ იქიდან. აღარ იმიტომ რომ დაინახეს რომ ესენი ახლები არიან ფაქტიურად, ის ძველ სახეებში იზილებიან და ცალკე ვართო ჩვენო, ეგ არჩევნებისთვის ვიყავეთო, თორე ახლა რო ახალ არჩევნების დროს ჩვენო ცალკე ეს ჭკვიანური ის არის, იმიტომ რომ საკუთარი თავი ცალკე და საკუთარი გზა ცალკე უნდა დააფიქსირონ, თუ უნდა წარმატების მიღწევა, თორე თუ ერთ გასრულ ადამიანთან და გასრულ ძალასთან შენ კოოპერაცია გააკეთე და კოორდინაცია ერთად იქნები, მაშინ შანსებს კარგავ, რა თქმა უნდა. მან ყველა გასვლილია ეხლა, რაც არ უნდა გავიდნენ და გამოვიდნენ, ჩემი აზრით ძალიან პატარა ქვეყანა საქართველოს და ყველაფერი იცის რა აქვს თავის ცხოვრებაში ნაკეთები, ხო? გინდათ პოლიტიკურად, გინდათ ეკონომიურად, გინდათ მევახშურად და გინდათ ასე შემდეგ და ასე ანუ მაგათი გამსუფთავებლები ხო და მე მაგას ვამბობ, აი ეგეთი სახეების გვერდით არ უნდა დადგნენ ისინი, ვინც არ თან რა არის, იგება, ეხა გეტყვი რა, მე ამასწინათ თქვი, თვითონ ხალხშიც როგორი მოცემულობაა, იცი რომ ამასწინათ თქვი, რომ არიან ადამიანები, მეთქი ახალგაზრდები, ვისაც აქვს დაუშვათ TikTok-ზე, იმაზე რაღაც სოციალურ ქსელებში რაღაც ლაპარაკობენ კაი თემებზე, რომ შესაბამისად რაღაც შემდეგ ეტაპზე გადავიდეს ქვეყანა, მაგრამ არის მინებიან მეთქი თქვი. ეს იმიტომ კი არ ვთქვი, რომ იმათ არ უსმენ, იმათ შეიძლება ძალიან ბევრი უსმენს, მაგრამ აბსოლუტურად სხვაგან ქრის ხალხის გონება, გესმის ახლა რა, რომ ისეთი დაძაბული სიტუაცია იმდენ დანას გვირტყავენ გარედან, იმდენ დანას გვირტყავენ შიგნიდან, რომ ამიტომ არის მინებიან ისინი, ეშინია ხალხს, გესმის? ამ ახალის და დაუშვათ მე მასაზე ვიზახე ძალიან ბევრ ადამიანზე ვიზახე არა კონკრეტულ დაუშვათ სოციალურად გაჭირვებულ ადამიანებზე ვთქვა იმდენად მაღალზე არის ეს და აწეული თამასა გესმის რომ იმიტომ არის მინებიან ხალხს აბსოლუტურად სხვა ისაა გესმის რომ ოღონდ გადავრჩეთ და არა ის რომ მოდი ეხლა დრო მოვიდა დაუშვათ მასიურად ამ სოციალურ თემებზე ლაპარაკის. გესმის? აი ეს დრო ჩემი აზრით არ მოსულა ხალხში თვითონ. თორე იმიტომ კი არა რომ ვიღაცას რეიტინგში ვეჯიბრებიან, იმიტომ ვიძახი რომ არის მინებიან ან რაღაცა. პირიქით, ჩემთვის ძალიან კარგად ისმინებიან და შეიძლება ბევრი ხალხისთვისაც, მაგრამ აი ისაც მასიური მოძრაობა ქვია და ახალ ეტაპზე გადასვლას პოლიტიკური ცხოვრების ამის დრო მე მგონი არ დამდგარა თქო მაგას ვიძახი რა და შენ როგორ გონია აი როდის აი ამის დროც დადგება მაშინ როდესაც ეს ოპოზიციური ძალა ჩაეხსნება პოლიტიკურ ველს რა ესე მგონია რა სანამ არ ჩაეხსნება აბსოლუტურად სხვა მე ხო ჩემში ხო გზნობ რომ ამ სიტუაციაში ეხლა რომ ჩაეხსნა ხო იგივე ეს ნიშნავს იმას რომ შენ საკუთარ ქვეყანას ჩაარტყა ზურგში დანა ისევე როგორც ურტყავს გარედან ვიღაცა შიგნიდან ვიღაცა გესმის კი შეიძლება ძალიან ბევრი რაღაცა არ მომწონს და ეხლა თუ დავიწყე ჩამოცვლა ძალიან ბევრი რაღაცა შეიძლება თქვა რომ აი არა და არ მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს რა, არ ნიშნავს იმას, რომ მე ეს ინტერესი, სხვა ინტერესში გავცვალე, იმიტომ რომ ჯერ გადასარჩენია რა, გადასარჩენები ვართ. აი ეგენი ჩვენს გვამოხრუჭებენ ჩვენისთან ხალხს, რომ იმაზე რაც არ მოგწონს, რომ რაც შეიძლება კაცრად ვილაპარაკოთ და ხმამაღლა, იმიტომ რომ ეგრევე აიტაცებენ და ეგენი ზოგს როგორი ისაა, იცი რომ ვაიმე ეხა ხალხმა არ გამძლანძღოს, ანიქითა მხარემ არ გამძლანძღოს, არაკეთა მხარეს ორივე მხარეს აგინებს. აი შეიძლება არც უნდოდეს ახლა ოცნების გინება, მაგრამ აინც აგინებს, იმიტომ რომ იმათთან აჩოკები დაიწეროს. შეიძლება ამათ არ აჩოკები დაიწეროს და გესმის? ამ დროს შეიძლება აბსოლუტურად მოკლედ მე ესე მგონია რომ რაღაცნაირად შინაგანად რომ მგონია რომ ისა პრიორიტეტი დღეს სხვა არის აბსოლუტურად რა და პრიორიტეტი არის ის გადარჩენის მომენტი, ის გადარჩენის ინსტინქტი,
რომ გადავრჩეთ ხო აი ამდენ ტრებში, ამდენ რა ვიცი, დინოზავრებში და ამას რაღაცნაირად ოქროს შუალედში მიუყვებით ხო? რაც არ უნდა არ მომწონდეს და ცუდად მე უყურებდე დაუშვათ და ძალიან ბევრ რაღაცას მართლა გეუნები რომ მართლა ისეთი სამაქ რა მაინც გავჩნდები და არ დავარტყავ დანას რა შეიძლება მომხდეს ტალახი შეიძლება ქოცი დამიძახონ შეიძლება ის დამიძახონ მაგრამ არ ურტყავ რა ისევე როგორც არ დავარტყი სააკაშვილის არ დავარტყი სააკაშვილის დროს ომის პერიოდში ზურგში დანა ხო სააკაშვილის რეჟიმს კი არა ჩვენ საკუთარ სამშობლოს და ჩვენ საკუთარ ქვეყანას არ დავარტყით და არ დაუპირისპირდით იმ დროს დავდექით და გვერდში დაუდექით ხო აი ეს სიტუაციაა ეხაც თავარი ის არის რომ ეს მოცემულობა რომ ჩემთაირად თუ არ ფიქრობ შენ მოღალატე ხარ შენ მტერი ხარ ვიღაც აგენტი ხარ ანუ დემონიზაცია იმისი ვინც შენაირად არ ფიქრობს თავარი ეს არის რომ აი ეს მოცემულობა რაღაცნაირად ან მოისპოს ან შენელდეს მაინც რომ არ იყოს აი ესეთი მკვეთრი დაპირისპირება რომელიც თუ ჩემთან არ ახარ, ესე იგი ჩემი მტერი ხარ, ჩემი მტერი თუ ხარ, ჩემი ქვეყნის მტერი ხარ და უნდა მოიკვეთო, უნდა დაისაჯო და შეიძლება უნდა დაიხვრიტო. აი, ამაზე მიდიან ეს ორი ესეთი თვალებით, რომ გამგელებული თვალებით, რომ და ის სიტუაციას ეხა გელა რომ დაუშვათ, ხო? აი, ეს 50 კაცზე ვლაპარაკობდით, ვინც დღეს ციხეშია და სასამართლოს ელოდება, ხო? იმათანაც რა შერაგონია რომ რა უნდა ხელისუფლებას ხო ერთი თვითონ ეხა დაუშვათ აი მე წარმომიდგენია რომ მე რო ვიყო ხო დაუშვათ ჯერც მე არ ვიქნებოდი იმიტომ რომ იმ პროცესებში და იმაში რა ქვია შეტევებში და იმ ცეცხლში და უბედურებაში არ მივიღებდი მონაწილეობას იმიტომ რომ მქონდა ეგეთი შესაძლებლობა და ამაზე უარი ვთქვი მაგრამ ხო აი დღეს სიტუაცია ვის რა თუნდა ამათი ციხეში ყოფნა ხო ელემენტარულად რაღაცა ის დაანახე საზოგადოებას რომ არ არის ეს არავაშკაცური არ არის ეს არანაირი რომ კი ბატონო იდექი რამდენი ხანიც გინდა აპროტესტე მაგრამ ეს ზალადობრივი ამბავი ეს პოლიციელების დაწვა შეცდომა იყო ეს აღიარე რა აი მე ეს ქვეყნისთვის იყო შეცდომა ოცნებისთვის კი არა და იმის ეს არის რა აღარ შეიძლება რევოლუციურებით და იმეებით ევოლუციურად არის თუ განვითარდებით ეს არის ვაჟკაცობა და არა ყოველი იმის დამხობით და იმით და ამით ხო აი ამას რო არ ანახებს საზოგადოებას და იგივე დაანებე თავი ხელისუფლებაც ფიქრობს რომ ესენი რო გამოუშვე კი არ მჭირდება ციხეში მაგრამ მოგებად გაიფორმებენ დაიწყებენ მოვიგეთ მე სხვა იზავს იგივეს ეს იზავს იგივეს ანუ ხალხს დაანახე რომ შეცდომა იყო რა. აი მე გეტყვი ახლა ჩემაც მაგ 50 კაცთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა მე არ გამოურიცხავ როცა ესეთი მასობრივი ისაა რომ ვიღაცა შეიძლება ზედმეტაცი იმდენი არ დაუშვებე ვიღაცა სხვის მაგივრად მოკეთებს. მაგას არ გამოურიცხავ მაგრამ რეალურად ხო ეს ძალადობის მომენტი იყო და ხელისუფლება რაში არ იქცევა ჩემი აზრით სწორად. მაგალითს გეტყვით. ერთ-ერთ მათგანზე მე მთხოვა ახლობელმა ადამიანმა და ერთ-ერთი მათგანი, რომელიც დაპატიმრებულია ამ 50 კაცში, ვიცავ მე. ორი კაცი არის, ორი ახალგაზრდა ბიჭები არიან 22-23 წლის ბიჭები, რომლებიც ახლა ამოვიდნენ სადღაც იქ მიმტანად მუშაობდა ეს ერთ-ერთი, რომელსაც მე ვიცავ და ამოვიდნენ აქციის დროს და ვიღაცებმა ორი მოდიოდაო ნიღბითო გოგო და ბიჭიო, მოდიო რა დაგვეხმარეთო და კიბე მოქონდათო და კიბეზე ავედითო და ისინი ვიდეო ჩამწერები რო იყო, ისინი დავამტვრე 12 ვიდეო კამერა აქ დამტვრეო. როგორც კი დააკავეს, სანამ მე ჩავერთებოდი მანამდეც, ახლა მე მეხუთე დღეს თუ მე ერთი კვირის მერე ჩავერთე. უკვე ჩვენებები მიცემული ქონდათ ამათ რომ კი ბატონო დავამტვრე ვაღი სხვა ახლა რომ წარეღიარებინათ სხვა კამერებმა ჩაიწერეს და ვაღიარებ შევწდი ცოტა ნასვამი ვიყავი რაღაცა და მოდი პროკურატურა უთხრა ხო გაგიფორმეთ საპროცესო შეთანხმებას. დეკემბრის დასაწყისში დააკავეს, იანვარი, თებერვალი, მარტი, აპრილი, მაისი, უკვე 5 თვე. აი ესეთ ადამიანებს, რომელიც თვითონვე აღიარებს, შემეშალა, შემთხვევით მოხვდი და ხელისუფლება რო ხარ, მოდი რა თუნდაც, იმიტომ რომ აი მაგალითი მიეცი ადამიანი, რომელიც ამბობს რომ და ვინა ანაზღაურე 12100 ლარია სულ ზარალი. ამ ზარალსაც ავინაზღაურე, ნახევარს გავინაწილებთ ეს ორი კაცი და ამაზეც თანახმა არიან, მაგრამ არა, დღემდე არავითარ საპროცესოს არ უფორმებენ ახლა და. არა, ესეც აი ესეთი მიდგომა არ არის სწორად. პირიქით მე ამათ ადგილას გამოვიყენებდი. არა, ის კი არა რომ ამაში ვიღებდი მონდა, შეიძლება ბევრი არც იღებდა
იმ შეტევაში და იმ ცეცხლის როლაში და მოლოტოვის დაზიანება შეიძლება, მაგრამ მთლიანად პროცესში ხო იქ იყავი და ამ პროცესს ხო უთანაგრძნობდი. კი, ხო რა, თანაგრძნობის გამო არავინ არ უნდა დასაჯო თანაგრძნობის გამო, მაგრამ იმან რო დააშავა სხვისი ნივთი დააზიანა, აღიარა კი ბატონო, მოინანია ჯარიმასაც გადავიხდი ყველაფერი, თან რო პირდები თავიდანვე, ხო? ეს უნდა შეასრულო, ეხლა არ შეიძლება ესეთი მიდგომა, ისევ შენთვის არის უკეთესი რომ მაგალითად 52 კი არა 50 გეყოლება და კი ბატონო, გეთანხმებით აბსოლუტურად. რა ვიცი, ძალიან პატარა ქვეყანა ვარ და რა თქმა უნდა ყველა ოჯახში ვიცით რა ხდება, ვინ როგორ განიცდის, რანაირად განიცდის ამ სიტუაციას, რაც დღეს საქართველოში ხდება და რა ვიცი, მე მგონი პირველი და ამოსავალი წერტილი უნდა იყოს ის, რომ აღარ განმეორდეს ეს საერთოდ ეს ძალადობრივი ამბები, რაც ეს არის, რა ვიცი, რა, ჩემი აზრით, ბანანის ქვეყნის უკიდურესად ისეთი ფორმა რა, რომ ვერასოდეს ჩვენ ვერ განვითარდებით და ვერასოდეს წინ ვერ წავალთ. ეს ჩემი აზრია ესეთი და ძალიან ბევრი ადამიანის, იმიტომ რომ გავიარეთ ეს 30 წელი, ახალგაზრდებიც ვიყავით, ვაპროტესტებდით კიდევაც, თუ არასწორადაც ვფიქრობდით, მე მივხვდით შეცდომებს და ყველაფერი გავლილი გვაქვს და არ არსებობს ევოლუციურ განვითარებაზე უკეთესი განვითარება არ არსებობს. თან ერთმანეთის გარდა არავინ არ აქვს. ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი არის ეს, რომ რა ვიცი, თუ სადმე ვიღაცა მარტო დარჩება და რაღაცა იმის იმედი მაინც უნდა კონდეს, რომ ქართულად დაელაპარაკება ვიღაცა და ვიღაცას რაღაცა გულს გადაუშლის და ვიღაცა ანუგეშებს და ასე შემდეგ. და ეს საშინელი მოცემულობა, რომელიც ჩვენ ქალაქში და ჩვენ ქვეყანაში არსებობს, ხო? კი, რა თქმა უნდა, მსოფლიო აირია და ესეთია დღეს მსოფლიო, მაგრამ ნიჭიც ეგ არის, რომ ამას დაუძვრეთ ყველანი ერთად. იმიტომ რომ ერთი ინტერესი გვაქვს და ეს ინტერესი არის კარგი, ლამაზი და ისა რა ქვია, განვითარებული საქართველო, რომელიც ჯერ უნდა გადარჩეს რა. ეს არის და კიდე ერთი რაღაცა მინდოდა მე თქვა, ვერაფრით ვერ გავატარებდი ამას, რომ ესეთი წარმოიშვა, რომ იქ დაიცინიან და ხახახახიხი და deep state და ვინ არის ეგ deep state და ხო არის ესეთი ლაპარაკები და ერთი გითხარით ვინ არის და რა არის და რაღაცა არის ეგეთი ისინი რა. რა ვიცი, ამას 60-იან წლებში დასაწყისში ლაპარაკობდა კენედი რა, ზუსტად ხო, დახურულ საზოგადოებებზე და რა ვიცი, გასაიდუმლოებულ საზოგადოებებზე და რა დღეში იყო იმ დღეს მაშინ ამერიკა და რა თქმა უნდა ამასაც შეეწირა ის კაცი ზუსტად აი ამ ძალების მოქმედებას და ვინ არის და რა არის კი შეიძლება არ ჩანდეს, მაგრამ იყოს ხო, ეგრეა ეშმაკიც რა, არ ჩანს, მაგრამ არსებობს. ეს იმას არ ნიშნავს რომ არ არსებობს რა. და რატო გიკვირთ და რატო არის სასაცილოდ ეს ამბავი გაკეთებული რომ Deep State გამაგებინეთ ერთი წამით მაშინ Deutsche Welle-ს პრიზი ვინ მისცა იმას კინწურაშვილს Deutsche Welle-ს ამბავი იყო პირდაპირ ან რა ვიცი რა გითხრათ ან Zuckerberg-ის ამბები რომ Facebook-ზე ერთი ამბავი იყო და დასაჯეს Zuckerberg-ი ვინ აკეთებდა ამ სიტუაციას ბლინკენის ხელი ელია და ის აიმითი მძინარე ბაიდენის. მოდი მინდა გავუშვათ ერთი კიდევ გავიხსენოთ კლასიკა კენედის სიტყვის რა იყო და როგორ იყო და რაზე ლაპარაკობს საერთოდ კენედი და მე ამას deep state ერქმევა, დახურული საზოგადოებები ერქმევა თუ რა ექნება, ეგ თუ გლობალური ომის პარტია, ეგ კიდე ცალკე თემაა და ცალკე ის ამბავია კი, მაგრამ ფარული დასი და არ ქვა ასავალ-დასავალ. ხო, ასავალ-დასავალ, ფარული დასი და მილიონი სახელი აქვს, მაგრამ ეს რო არსებობს, ამას რა ვიცი, მე მგონი ეჭვი არავის შეიტანოს და ეს არ არის სასაცილო და სახითხითო თემა რა. აი თუ შეიძლება გავუშვათ კენედის სიტყვა და დაგემშვიდობებით. დიდი მადლობა მომავალ შეხვედრამდე ნახვამდის. მე მგონი ძალიან საინტერესო გადაცემა გამოგვივიდა და დიდი მადლობა გელა. მადლობა. ნახვამდის კარგად ბრძანდებოდეთ. ქალბატონებო და ბატონებო, თავად ცნება საიდუმლო ეწინააღმდეგება თავისუფალ და ღია საზოგადოებას. ჩვენი ბუნებით და ისტორიულად ვართ ხალხი, რომელიც უპირისპირდებოდა საიდუმლო საზოგადოებებს, საიდუმლო ორდენებს და დახურულ შეკრებებს.
მთელ მსოფლიოში ჩვენ გვიპირისპირდება მონოლითური დაუნდობელი შეთქმულება, რომელიც საიდუმლო ხერხებით აფართოებს თავის გავლენის სფეროს და ინტერვენციის ნაცვლად ჩვენამდე აღწევს. არჩევნების ნაცვლად ამხობს ხელისუფლებას, თავისუფლების ნაცვლად თესავს შიშს. ამ სისტემამ მობილიზება გაუწია ბევრ ადამიანურ და მატერიალურ რესურსს. ააშენა მტკიცე, მაღალეფექტიანი მანქანა, რომელიც აწარმოებს სამხედრო, დიპლომატიურ, სადაზვერვო, ეკონომიკურ, მეცნიერულ და პოლიტიკურ ოპერაციებს. ისინი საზოგადოებისგან ფარულად ემზადებიან, მათი შეცდომები იმალება. ის ჩუმად გვიახლოვდება და მას არ ანაღლებს ხარჯები და ჭორები. ის არ ამხელს საიდუმლოს. ამიტომ ძველ საბერძნეთში არსებობდა კანონი, რომელიც უკრძალავდა მოქალაქეებს საჯარო კამათისგან თავის არიდებას. მე გთხოვთ დახმარებას, ამერიკელი ხალხის ინფორმირებას და გაფრთხილებას მნიშვნელოვან საქმეში. დარწმუნებული ვარ, რომ თქვენი დახმარებით ადამიანები გახდებიან ისეთები, როგორებადაც დაიბადნენ, თავისუფლები და დამოუკიდებლები. ამერიკის ეროვნული დაზვერვის დირექტორმა ტულსი გაბარდმა განაცხადა, რომ შეერთებული შტატები აფინანსებდა ბიოლოგიური იარაღის კვლევის პროგრამებს, რომლებმაც რიგ შემთხვევაში სხვადასხვა ქვეყნებში პანდემიები და სხვა დაავადებების გავრცელება გამოიწვია. ჯანმრთელობის ეროვნული ინსტიტუტის ახალ დირექტორთან ჯაი ჰაჩარიასთან ერთად ახლა მუშაობთ ისეთი კვლევების შესწავლაზე, რომლებიც ადამიანის ორგანიზმში ფუნქციების გაძლიერებას ეხება და ჩვეულებრივ ვირუსს ან ბაქტერიას ახალ თვისებებს წენს. ამ კვლევებს როგორც უჰანის ლაბორატორიაში, ასევე ბევრ სხვა ლაბორატორიაში მთელი მსოფლიოს მასშტაბით ფაქტობრივად აფინანსებდა შეერთებული შტატები და გამოიწვია სახიფათო ექსპერიმენტები, რომლებიც ზოგ შემთხვევაში სრულდებოდა ამ პანდემიით, ან სხვა სერიოზული კრიზისის ჯანდაცვის სფეროში, თქვა გაბარდმა. როიტერსმა გააანალიზა უკრაინაში არსებული სტრატეგიულად მნიშვნელოვანი მინერალები, მათ შორის მიწათა იშვიათი ელემენტები და სხვა ბუნებრივი რესურსები და გაარკვია, რომ დაახლოებით 40% რუსეთის კონტროლქვეშაა. უკრაინელთა მონაცემების თანახმად, ევროკავშირის მხრიდან კრიტიკულად აღიარებული 34 მინერალიდან მათ ქვეყანაში არსებობს 22, მათ შორისაა სამშენებლო და საწარმო მასალები, ფეროშენადნობები, ძვირფასი და ფერადი ლითონები, ასევე მიწათა ზოგიერთი იშვიათი ელემენტი. უკრაინის გეოლოგიის ინსტიტუტის თანახმად, ქვეყანაში არსებობს ისეთი ელემენტების მარაგები, როგორებიცაა ლანთანი და ცერიუმი, გამოიყენება ტელევიზორებისა და განათებებში, ნეოდიმი იყენებენ ქარის ელექტროსადგურების და ელექტრომობილების აკუმულატორებისთვის, ერბიუმი და იტრიუმი. ასევე ევროკავშირის მხარდაჭერით ჩატარებული კვლევა მიუთითებს, რომ ქვეყანაში არსებობს სკანდიუმიც, დეტალური მონაცემები გასაიდუმლოებულია. მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის მონაცემებით, უკრაინას შესაძლოა გახდეს საკვანძო მიმწოდებელი ლითიუმის, ბერილიუმის, მარგენეცის, გალიუმის, სირკონიუმის, გრაფიტის, აპატიტის, ფლოურიტის და ნიკელის. უკრაინის სახელმწიფო გეოლოგიური სამსახური აცხადებს, რომ ქვეყანას გააჩნია ევროპაში ერთ-ერთი უმსხვილესი და დადგენილი მარაგები ლითიუმის, ლაპარაკია დაახლოებით 500,000 ტონაზე. ლითიუმს იყენებენ აკუმულატორების, კერამიკის და მინის წარმოებაში. ტიტანის საბადოები თავმოყრილია ქვეყნის ჩრდილო-დასავლეთ და ცენტრალურ რეგიონებში, ლითიუმის ცენტრში, აღმოსავლეთსა და სამხრეთ-აღმოსავლეთ ნაწილში. გრაფიტის მარაგები, რომლებიც მნიშვნელოვანი კომპონენტია აკუმულატორებისა და ბირთვული რეაქტორებისთვის, მსოფლიო რესურსების 20% შეადგენს. მისი საბადოები უკრაინის ცენტრალურ და დასავლეთ ნაწილშია. ქვეყანაში ნახშირის მნიშვნელოვანი მარაგებიცაა და ისინი დონბასშია განთავსებული. თუმცა უკრაინის ლითონის საბადოების დაახლოებით 40% იმ ტერიტორიებზეა, რომლებსაც დღევანდელი მდგომარეობით რუსეთი აკონტროლებს, წერს როიტერსი. სულ ცოტა ლითიუმის ორი საბადო დონეცკის და ზაპოროჟიის ოლქებში რუსეთის კონტროლის ქვეშ მოექცა. კიევი ლითიუმს მხოლოდ კიროვოგორდის ოლქში აკონტროლებს. ნიუ-იორკ პოსტთან ინტერვიუში მაიკ ვოლცმა განაცხადა, რომ შეერთებულ შტატებს, რომელსაც ტვირთად აწევს 33 ტრილიონი დოლარის ვალი, აღარ შეუძლია ევროპის უსაფრთხოების სუბსიდირება. ჩვენ ჯერ კიდევ მოგვიწევს გრძელი გზის გავლა და გავაგრძელებთ იმის მოთხოვნას, რომ ჩვენმა მოკავშირეებმა გადაიხადონ თავიანთი სამართლიანი წილი და ეს ტვირთი გაიზიარონ.
ახლა შეერთებულ შტატებს 33 ტრილიონი დოლარის ვალი აქვს და ის უბრალოდ ვეღარ მისცემს თავისუფლებას დააფინანსოს ევროპის უსაფრთხოება. ასევე ჩვენ აუცილებლად უნდა გავარჩიოთ ჩვენი მოკავშირეები აღმოსავლეთ ევროპაში, როგორებიც არიან პოლონეთი, ესტონეთი, ლატვია, ლიტვა და სხვები, აღნიშნა მან. გარდა ამისა, უოლცმა თქვა, რომ შეერთებული შტატები არ აპირებს უკრაინის უსაფრთხოების სპონსორობას. ჩვენ მკაფიოდ ვთქვით, რომ უკრაინის დახმარებას შემდგომში ევროპამ უნდა უხელმძღვანელოს, განაცხადა ამერიკის პრეზიდენტის მრჩეველმა ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში. ჩვეულებრივი საკვები ამერიკაში შესაძლოა წელიწადში იმაზე მეტი სიკვდილიანობის მიზეზი იყოს, ვიდრე ნარკოტიკი ფენტანილი, წერს ნიუ-იორკ პოსტი კვლევებზე დაყრდნობით. გაზეთის ცნობით მიჩნეულია, რომ შეერთებული შტატების სურსათის მარაგების 70%-ზე მეტს შეადგენს ულტრადამუშავებული პროდუქტები, რომლებიც ხშირად შეიცავს დიდი რაოდენობით ჩაქარს, მარილს და მავნე ცხიმებს. ახალ კვლევაში შესწავლილია მონაცემები შეერთებული შტატებიდან და 7 სხვა ქვეყნიდან და შეფასებულია ნაადრევი სიკვდილიანობის პროცენტული მაჩვენებელი, რომლის თავიდან აცილება შეიძლება. ლაპარაკია ისეთი არასასურველი პროდუქტების მოხმარებაზე, როგორებიცაა შეფუთული საუზმეები, სასმელები შაქრის მაღალი შემცველობით, დამუშავებული ხორცი და მშრალი, დამარილებული საუზმეები. ჩვენ შევისწავლეთ ისეთი ადამიანების სიკვდილის რისკი, რომლებიც მოიხმარენ მეტ ულტრადამუშავებულ პროდუქტს 30-დან 79 წლის ასაკამდე. ანუ იმ პერიოდში, როდესაც სიკვდილი ნაადრევად ითვლება, უთხრა ტელეკომპანია CNN-ს კვლევის თანაავტორმა კარლოს მონტეირომ, ის ბრაზილიის სან-პაულოს უნივერსიტეტის კვლევების და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის სკოლის კათედრის პროფესორია. მონიტორინგის გუნდმა აღმოაჩინა, რომ ნაადრევი სიკვდილის რისკი იზრდება 3%-ით ულტრადამუშავებული საკვების კალორიულობის ყოველი 10%-ის მატებისას. წინაკვლევები ულტრადამუშავებულ პროდუქტებს უკავშირდება ჯანმრთელობისთვის 32 ნეგატიურ შედეგს, მათ შორის გულს, სისხლძარღვთა დაავადებების, კიბოს, მეორე ტიპის დიაბეტის და ფსიქიკურ აშლილობათა რისკის ზრდას. ერთ-ერთი მკვლევარის თქმით, 2018 წელს შეერთებულ შტატებში დაახლოებით 124,000 ნაადრევი სიკვდილი ასეთი პროდუქტების მოხმარებას უკავშირდებოდა. შედარებისთვის 2022 წელს ფენტალინის ზედოზირებით თითქმის 74,000 ამერიკელი გარდაიცვალა. ამ კვლევების მონაცემები ადასტურებს იმას, რომ ულტრადამუშავებული საკვები პროდუქტების მიღებას მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვს დაავადების საერთო ტვირთში ბევრ ქვეყანაში. მისი შემცირება უნდა შეიტანონ კვების ეროვნულ რეკომენდაციებში და უნდა განიხილებოდეს სახელმწიფო პოლიტიკის ფარგლებში, წერენ მეცნიერები თავიანთ ნაშრომებში. თუმცა კვლევამ ვერ განსაზღვრა, გამოიწვია თუ არა სიკვდილის ეს შემთხვევები უშუალოდ ულტრადამუშავებული პროდუქტების მიღებამ. უთხრა CNN-ს მეცნიერმა დიეტოლოგმა და ბრიტანეთის ოქსფორდის უნივერსიტეტის დოცენტმა ნენსი ესპერტიმ, რომელიც კვლევაში არ მონაწილეობდა. კანადის პრემიერ-მინისტრმა მარკ კარნიმ განაცხადა, რომ ამერიკელები სერიოზულად არიან განწყობილები და მართლაც უნდათ კანადის 51 შტატად გადაქცევა. მორჩილება იმის აღიარების ცოდნასაც ნიშნავს, რომ მთავრობის ერთ-ერთი ვალდებულებაა ემზადოს უარესისთვის და არ ჰქონდეს უკეთესი იმედი. როგორც უკვე რამდენიმე თვეა ვაცხადებ, ამერიკას უნდა ჩვენი მიწა, ჩვენი რესურსები, ჩვენი წყალი და ჩვენი ქვეყანა. ეს ცარიელი მუქარები არ არის. პრეზიდენტი ტრამპი ცდილობს ჩვენს გადახვას, რომ ამერიკამ დაგვიმორჩილოს. ეს არასოდეს მოხდება, თქვა მან.